ხმურიანი აღმოჩნდა ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატისა და მოსახლეობის შეხვედრა ჩოხატაურში. სოფელ საჭამიასერში სოფლის რწმუნებულთან დაახლოებული პირი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ლევან ყენიაშვილი შეხვედრის ჩაშლას ცდილობდა. ის კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატ თემურჩკუასალს რუსეთის აგენტობაში ადანაშაულებდა და მოსახლეობას მისდამი უნდობლობისკენ მოუწოდებდა. ამ ადამიანის თქვა პოლიტიკური ის გამეცნო სახლისთვის დამთავრდა რომ ესენი არიან აგენტები და ყველა სოფელში ასე უნდა იარო სადაც შეხვედრას მოაწყო ამ ჩემ უბანში დიახ ძალიან შეესაძენო ჩაეშალათი სარაქია ჩემი შეხვედრა ადამიანებთან და პირდაპირ თხოვენ თვითონ სოფლელები რომ აცალეთ ამ ადამიანს ეს არის კანონით აკრძალული რომ ნებისმიერი პარტიის წარმომადგენელს ხალხთან ურთიერთობა არასალონ და ხელი შეუშალონ ამისთვის.